მოგბრძანდი. შენი რუბრიკა. მე მაინტერესებს რატო გადმოვჯექი აქ? რა ხდება? გეტყვით იმას, რომ შეგაქოთ. შენი რუბრიკა მაპატიებს ამას, შენი რუბრიკა ხდება სულ უფრო და უფრო ძალიან საინტერესო და ქუჩის გამოკითხვების ძალიან მომწონს ჩვენს გადაცემას. კი, ფაქტობრივად ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია გადაცემს. ეგ რა დაასახავს იმ მოთხოვნას, რაც არსებობს საზოგადოებაში და ჩვენ ვთქვილობთ, რომ გავცეთ პასუხი ყველა იმ კითხვას, რაც არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. აბა ქეთევანს რაღაცის თქმას უნდა. მათ კი ვისაც სურს, რომ საკუთარი გარეგნობა პლასტიკური ქირურგიის ჩარევის და სერიოზული ოპერაციების გარეშე შეცვალოს, ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ექიმ კოსმეტოლოგს მიმართოს. აჰა. და დღეს ჩვენთან სტუმრადაა კლინიკა გენეზისის გენერალური დირექტორი ნინო ფირცხალაიშვილი, რომელიც გვარწმუნებს, რომ ერთ საათში შესაძლებელია სახის ოვალის მთლიანად შეცვლა. ისე რომ შეცვლილი სახის ოვალი პაციენტს წელიწად ნახევრის განმავლობაში შეუნარჩუნდება. და აქვე გეტყვით, რომ დღეს პოსტალიონის მაყურებელი კოსმეტოლოგიურ ექსპერიმენტს პირდაპირ ეთერში ხილავს ქალბატონი ნინო ზურა პეტროსიანს ცხვირის ინექციურ რინოპლასტიკას გაუკეთეს და ჩვენ ყველანი ერთად ფაქტობრივად რა ისე დასრულდება ექსპერიმენტი. ანუ ესეთი ცუდი ცხვირი მაქვს მე. არა, ვიცოდით რომ მიყავი უკმაყოფილო და გაგიკეთეთ საჩუქარი. დავთმე ჩემი ბიჟექტორი რა გავგზავნით შეიძლება გავგზავნით ჩვენ. მე გადავალ მაშინ ჩვენ გავწირეთ, გამოდის, მოდი გადაგაცილებ ჩვენ ხავე. მოერგეს კამი უცხო. ალეს რასია მომნოა და მადლობა რომ თქვენ წირე ლაბორატორიით მოხვედით. ეს გახლავთ ჩვენი ზურიკო ექიმი. ეს არის ჩვენი მთავარი რუბრიკების წამყვანი და ძალიან გთხოვთ გაუფრთხილდეთ. და როგორც ხვალის ჩინი. ხდება ხოლმე საქართველოში პაციენტს ახლავს აი ამდენი ხო რა თქმა უნდა. ხელავთ ესე იგი საქართველოში წესიაში ხელი მე და мама დედა ბაბუაებია ყველა. რამე ხوارატკეთ ჩემს ბავშვს. არ გაგვიწვალოთ ბიჭი იცოდეთ. აბა შეუდგეთ საქმიანობას. მე მზად ვარ. მე თან შეკითხები რომ დაგესვათ ხელს ხომ არ შეგიშლით? შეგიძლიათ. ძალიან კარგი. მე ესე იგი მე დავიწყებ იმით, მაინტერესებს უბრალოდ თუ ხდება რაიმე წინასწარ შემოწმება პაციენტის ამ შემთხვევაში, ძალიან მარტივი რაღაცა ასე ვთქვათ, ხო? და ამ შემთხვევაში თუ არის საჭირო რაღაცა ვიცოდეთ მის ჯანმრთელობაზე. აა, ალერგიულობა გულს უხებს თუ არა? ეს საჩემო კითხვაა, კარგი გოგო ხო? აა, ალერგია აქვს თუ არა? რაღაცა ნემს რო ხედავს, ფობია აქვს თუ არა? მე მაგათაც ალერგიული ვარ და მაინტერესებს. მეც მაგითა. აი, საჩემო კითხვაა. კაჩე, საჩემო პირგებელა. მე ვნახოთ როგორი იქნება ეს პროცესი. დიახ, ანუ რაც შეეხება ალერგიულობას, ყოველთვის გამოკითხვა ხდება პაციენტის, რა თქმა უნდა, ჩვენთან კლინიკაში გენეზისში მეთომეთეს, როდესაც მოდის პაციენტი, სპეციალური ანკეტა ისე ება რომლის დროსაც სრულყოფილად ხდება პაციენტის გამოკითხვა ამა თუ იმ დაავადებასთან დაკავშირებით. ვისაუბრეთ და გამოვიკითხეთ გარკვეულ ალერგენებზე და ასე შემდეგ. აჰა. ხო, დაუშვათ პაციენტმა ჩამოწერა ეს ყველაფერი, მაგრამ ალერგია ხო ისეთი რაღაცაა, რომ შეიძლება პაციენტმაც არ იცოდეს და მას რაღაცაზე გქონდეს. ნუ ჩვენ ახლა რასაც გამოვიყენებთ, ეს არის აბსოლუტურად ანუ ესეთი ბუნებრივი ჰიალურონის ფშავის პრეპარატი ფილერი, რომელიც ასევე გასუფთავებულია, იმდენად ნატურალურია, რომ ალერგიულობას ექანა. აბა, მაშინ შვიდა შეგვიძლია და შეუდგეთ საქმიანობას. აბა, ჩემს გვერდით ხარ დადგებოდი. აბა, დაროა. ფილერის პლასტიკური ოპერაცია. ბავშვი ღელავს, გაუგეთ სწორად. ნიშნავს აი ინექციური პლასტიკა. დიახ, ინექციური პლასტიკის დროს ჩვენ ვახდენთ, ანუ თუ სუნთქვის პრობლემა გვაქვს და ასე შემდეგ არსებული რაღაც უფრო რთული პრობლემები, ამ შემთხვევაში გარდაუვალია ქირურგიული ჩარევა. მაგრამ როდესაც ჩვენ გვჭირდება უბრალოდ ანუ კორექცია გავაკეთოთ, დავხვეწოთ, უფრო ლამაზი გავხადოთ და ასე შემდეგ, ესთეტიურად უფრო სრულყოფილი გახდეს, თუნდაც. იცი რა, გულწრფელი ფიქრი გამოგ შესაძლებელი. იცი რა, ხეშ ეს პოზიციაა. არა, ცხვირით დავიწყოთ. ხვირით დავიწყოთ და მერე გავწევოთ. ისე სახლში ხო იციან ამ ამბავს ტიპებს. ისეთი არაფერი უფრო ლაბასი და ცხვირით დამრუდება ზურიკელას. და მგონი ჩემ პრეპარატების სადაც ხარის დაცულია. მეგობრებო, აღნიშნეს რომ ექსკლუზიური შემომტანია ეს პრეპარატი უმაღლესი ხარისხის, რასაც გამოვიყენებთ ასე რომ ნუგეშინია ზურა. ჩვენ შენ იმდენი გურჩი ნუგეშინია, ჩვენს გვეშინია. და დაგბერაც და მეორე ხელთანი მომეცნე. ლუჩები ის გაიხ. და ასევე აღვნიშნეთ, რომ ერთ საათშია შესაძლებელი სახის ოვალის, ესე იგი მოდელირება. აი ეს რო უფრო დავაკონკრეტოთ, მართლა რას ნიშნავს? რომელიც წელიწად ნახევარი უნარჩუნდება პაციენტს, ანუ რა პროცედურებზია საუბარი და რა ჩარევებზე კონკრეტულად? რამაც ხული წელიწად ნახევარი შენარჩუნდება? დიახ, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ანუ ინექციური კონტურული პლასტიკის შედეგი არის სწრაფი
გახალგაზრდავება და ამავე დროს ანუ სრულია მთელი სახის მოდელირება. ჩვენ შეგვიძლია ინექციური პლასტიკის დროს, ანუ ეს მოიცავს სხვადასხვა მეთოდს, ამ დროს ხდება თუნდაც ყრიმალის ზონის მოდელირება ხდება, ცხვირტუჩის ნაოჭის გასწორება ასევე ნიკაპის მოდელირება და ასე შემდეგ. ძანღელა ხარ რაღაცა ბავშვი ინერც. ნემსუკეთეთ მეძღელა. რომ არ ეთკინოს ამისთვის რამეს ვუკეთებთ? გავთიშავთ ცოტა ხით. ელენეს დამიძახეთ ჩვენი სამბოს ჩემპიონი, გათიშავს და გავაკეთოთ მე. თავის თავზე იგი. ნიკოლოს უნდა ყოლა. არა, ნამდვილად. თემა სამი დღეა ხსენებენ. ის ერთ კითხვა მაქვს მე კიდე ესეთი ჩვენ მსახიობებს გვაინტერესებს მიმიკური ნაოჭები გვიჩდება ხოლმე ყველაზე არა ხოლმე მსახიობებს ისეთი მოყოლა ვიცი მეც მაქვს აი აი ეს ღარი ძალიან ნერვიულობ რო ჩამიტყდეს რა გავაკეთე ეს ღარზე არის დარდო ღარი გადაიტანო ღარი კიდე გადასატანია ჩუ კარგი ვсё ეხა სრული სიმსმე და ზურიკელას მოყუროთ თეთრი ფერი ხარშემე ცოლას ასეთი არა, არ გეტყობა ჯე. ნუ გეშინი ყველა. ჩვენ წინას არ გავიკეთეთ. არ გეკეთება ჩვენ თურაბი გადავალთ უცებ და დაქტოთ. აა, ანესთეზია გვაქვენ უკვე. კი ბატონო. საკმაოდ ყარი და ეფექტური ანესთეზია. კი, გრიმს მოვაშორებთ რომ არ ჩამოიშალოს. და ვაშვენო ჩემი ნამდვილი სახე. აბა, ამიტომ არ გეტყობა თურა. ანუ ჩვენ ისედაც ლამაზის ქური გვაქვს, უბრალოდ ოდნავ კორექციას გავაკეთებთ, კურნოსი რო გამოვიყო. ანუ აი ეს ნაწილი აეცემა ოდნავ. მე თვით მოდი კეთება შენ. არა, არა, მე ვერ უყურებ, ნემს რომ უკეთებს არ შემიძლია. ნუ ველავ, ნუ ველავ პატა. ტოვებ გამოვდივარ. აი მე და გული მაქვს, მე ხა დავეცემი აქ. მე ძალიან მეშინია ნემსის, ნემს რო ხედავ, რამე მართება თქვენ არის და ვერაფრით ვერ ვუყურებ. იქ შიგნით საერთოდ. აშკარად შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ზურა ექიმი არის ნიმუში სიმშვიდის, როგორ უნდა იჯდე ექიმთან პაციენტი. ფაქტია, რომ ექიმსაც აშკარად კარგი ხელი აქვს, ესე მშვიდად რო ზიხარ. კეთი და კეთი გამეკინა. ნიშნად დათანხმებისა თითი გააქნია. ამის პერიოდში. გვეთანხმება. ესე დაძაბული ვარ. მე ცოტას მივეყუდები, იმიტომ რომ მაშინ. რამდენი ჩხლეტა დარჩა ექიმ გული. აღარა საერთოდ ვერ ხაგა ნუ უბრალოდ აი მე მგონი მომლოდინო ჯერ ნუ ავალაპარაკეთ იმიტომ რომ ხელი აღარ შეგავარდა ხო იცი რა გართობა კი არა აქეთ გულწასული და რა მიმღეროთ მე და შენ რა რომ გულწაოა მე სიმღერა აღარ გამაგონოთ ამ სტუდიაში ჩემს მიეკეთებოს მე ეს ნობები კი ბა გამკიუნეული არა მაგრამ უკვე შეგიძლიათ შეხედოთ გვერდიდან რომ უკვე არა შეულებრივი თემა ზურა არის ტირო ზურა აი მე მეძიერების ცრებლებია მეგობრებო აი დავაკვირდეთ აი ნამდვილად აქ დედას გეფიცები აქ შედეგი. კი, ნამდვილად. იცით რა, მე შედეგს ნამდვილად მივიღო. ზურიკოს ისე გავხარდა სილამაზე. აი რაღაცას გვეუბნები. გაჩუმდი ბიჭო რა ქიური ხარ. ყოველთვის ერთი 10 დღის შემდეგ დაახლოებით პაციენტს ვიბარებ, ანუ კორექციაზე, დიახ, თუ სადმე მთხოვს ოდნავ ჩართულობას ამ შემთხვევაში. ნახე, ნამდვილად შეიძლება. ანუ ეგრევე, რა რამდენი ხანი შეუნარჩუნდება ეს კურნოსაცხვირი? მე ხარ ჩამოვარდება სპეციალისტი. არა, ანუ ამ დროს ხდება, ჩვენ ახლა მუშაობთ, ანუ არის ჰიალურონის მჟავა აბსოლუტურად. ესეთი ნატურალური, ბუნებრივი, რომელიც და დროთა განმავლობაში ანუ თვითონ ინარჩუნებს ფორმას და ერთი წლის შემდეგაც კი მინიმალურ ჩართულობას ითხოვს, რომ ოდნავ ანუ მე დაჭერდება ოდნავ დამატება, ასე ვთქვა და ხელის შევლენ. და არა, ის სრული მაღალი ლაბორატორიული დამუშავების არის, რაც სიმყარეს უწყობს ხელს პრეპარატს, შესაბამისად ხანგრძლივობა საკმაოდ კარგი გვაქვს, ასე რომ მცირედი დამატებით და კორექციით სრულფასოვან შედეგს ვხედავთ. და რამდენად ხშირია ამ ყველაფრის მოთხოვნა? საკმაოდ ხშირია, ძალიან აქტუალურია უპირველესად ქალბატონებში, თუმცა ბოლო პერიოდში წამოვიდა ტენდენცია ოდესაც მამაკაცებიც მოდიან სერვისს გამოთქვამენ და დიახ ძალიანაც კვაყოფილები მიდიან გენეზის. კი რა თქმა უნდა, მე ამაში ვიხედავ ვერაფერს ვარ ყოფიც. ეს რა სადღაციდან მეცნობი ახალგაზრდა ეს მიდგია მაგრამ ჩვენი ზურა ისე რომ დაუკარგეთ ოდნავაც დაგეძლია უფრო ლამაზი გადასახადები ერთი ზოთით ბაბის კითხვა აქვს ისეთი ექნება საინტერესო მეც მოვალ რა ყველამ ვიცით ბოტოქსთან ბოტოქსის ამბავი იქ იკეთებენ ძალიან ხშირად უფრო პატარა ასაკიდანაც
რომელი უფრო ჯობია, სულ არის ეს ფილერი თუ ბოტოქსი? აი ცით როგორი მომენტია, ერთი მეორეს ესენი არ გამორიცხავს, იმიტომ რომ ბოტოქსი მუშაობს უშუალოდ სახის კუნთებზე, მიმიკურ კუნთებზე, რაც შეეხება ფილერს, აქ ხდება მოცულობის შევსება. ჩვენ თუ გვინდა რომ ღრმა ნაოჭები, წვრილი ნაოჭები, მიმიკური ნაოჭები არ ჩამოგვიყალიბდეს, ამისათვის აუცილებელია მოხდეს კუნთის დროებითი გაჩერება, ასაკებენაზე რომ ვთქვათ, თუ კი უკვე ჩატეხილია კანის მიდამო, ბოტოქსთან ერთად, რა თქმა უნდა გაკეთდეს ფილერიც შემდეგ. ანუ აი მე და ჯაბას მაგალითი ავიღოთ. ჯაბას აქვს. და პრობლემა, ჩემზე შეგიძლია თამამად თითებით. გამოკვეთილი მიმიკური ნაოჭი და მე ვარ დამწყები ამ ამბავში. ხან მეტყობა, ხან არ მეტყობა. აი რომელს გირჩევთ? კუნთის ბიორევიტალიზაცია არის შესანიშნავი და ცუდი არ იქნება თუ რამოდენიმე წლის შემდეგ, 2-3 წლის შემდეგ უკვე დაიწყებთ ბოტულინო ტოქსინით თერაპიას. დიახ, რა შეიძლება ჯაბას? ჯაბასთან აქ უკვე დასაწყებია როგორც ბოტულინო თერაპია, ასევე ფილერიც შემავსებელიც. ანუ ჯაბას ერთი ფოტო გადაატარება. ბოდიში თავიდან თუ შეიძლება რა მაგ დასაწყები? ბოტულინო. დავწყნაზე ცოტა უკვე გაგახელე. არი ნერვიულო. რა უნდა დავიწყო? ბოტულინო ტოქსინი შეყვანაა თქვენი საკანში. ბოტოქსი კონტექსტში უფრო პოპულარული და რომ არ ხვნა ეს დაუშვა. და ვიყო ისე როგორც ვარ და მქონდეს ოდნავ მიმიკული ნაოჭები, იმიტომ რომ ჩემ პრობლემაა. იცით რა, ესე ჩამოგივე ეს რა, რაშია საქმე, ესე შესაძლებელია რომ არ იყოს ძალიან ცვილისებური სახე. ანუ რისი კითხვა მე ესე რა არის ამ ყველაფრის დადებითი და უარყოფითი, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია ჩემს უბრალოდ ერთხელ კაი გავიკეთე და უშოთ და მოეწონა რა კარგია, ვიგაცებს მოეწონა. გავიდა პატარა დრო და ვერ შვები ამ ბოტექს კიდე, რა გავაკეთე 4-მაგად ჩამომეწელო ბოტოქს. ბოტექსი. ბოტექსსა და ბოტოქს შორის არის ასო უ. და ზევიდან გადმოდების. ამ შემთხვევაში რა ხდება, იცით, როდესაც პროცედურიდან პროცედურამდე, ანუ ინექციურ პროცედურას გულისხმობ, მათ შორის რა თქმა უნდა მიმდინარეობდეს კანის მოვლა, ინტენსიური მოვლა, მეზოთერაპიული პროცედურების ჩატარება, ასევე ბიორევიტალიზაცია, შესანიშნავი ეფექტი იძლევა. ჩვენს კლინიკას აქვს ექსკლუზიური წარმომადგენლობა და გვაქვს შესანიშნავი პრეპარატები ამისათვის, რათა მოხდეს თვითონ კანის სტრუქტურის გაუმჯობესება, გაახალგაზრდავება. სასურველი იქნებოდა, რომ შემავსებელებსა და ბოტოქს შორის კანის თვითონ ხარისხი გაუმჯობესებულიყო, რა თქმა უნდა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხოლმე ბოტოქსი გავიკეთე და მე 6 თვის ან 8 თვის შემდეგ მივდივარ და ისე ვიკეთე. ამ რაღაცებს ამბობს ძალიან კარგად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და სისტემატურად. ეხლა მე კიდევ ერთ შეკითხვა დამება და ამასობა. დასრულდა? დაბუშვათ, ერთხელ მოვედი გავიკეთე და მე მინდა რომ ჩემით დავამატო ხოლმე. ჩემო ხო რა არ შეიძლება? ერთი ჩამომიჯინეთ ეს გოგონა. დამწადეთ კანბაჯეთ. ეს არის, ანუ ჩვენ საშუალება მივეცით ჩვენს აი პროდანცინა. უსმინეთ ახლა? ანუ სულ რამდენიმე თვეა რაც გენეზის აკადემია ჩამოყალიბდა, სადაც საშუალება ექნება ყველა სურველს მიიღოს მაღალი განათლება, სადაც გაიცემა ასევე ISO საერთაშორისო სერტიფიკატები. ანუ შეიძლება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში მიიღონ, ანუ სამუშაო. მე მინდა რომ საბოლოო შედეგი ძალიან ზევით ეპრეხება. უნდა შეგნებების დონეზე უნდა ვთქვარო, ნამდვილად უკივნეულო პროცედურა. შეიძლება მიკერძოებული ვარ ცოტა ინიექციებისადმი, მაგრამ ნამდვილად არ არის მტკივნეული და ვისაც ჭირდება შეუძლია რომ მაგაკეთოს ეს პროცედურა. და ჩხლეტას რა თქმა უნდა იგრძნობს. კი, მხოლოდ ჩხლეტის მომენტი, მაგრამ არ ნიშნავს რომ წაიქცევა. ოდნა უსიამოვნო შეიძლება გეკნებოდა. აშკაცურად გაუძლო ფაქტი. თუმცა გაუძელი თქვენი წყალობით რასაკურველია და ჩვენი არ გაუკვნესია. აი ეს ამაზეა რა თქვი ერთი არ დაუკვნეს. ალბათ ერთ რა დრო ჭირდება რომ 10 დღე დაახლოებით. დიახ 10 დღე დაახლოებით ჭირდება რომ ნუ მსუბუქი შეშუპება ახლავს რომელიც ამ ერთი კვირა 10 დღის განმავლობაში აბსოლუტურად ლაგდება. ბოდიში ჩვენ პროდიუსერს უნდა ვითხრა რომ 10 დღე შეებულება მაქვს. არანაირი ისეთი გრიმიორები დაგითხელებით ზანდები. შეშუპება არის ძლევა დისკომფორტს, ანუ არ არის ისეთი სახის რომ თქვა აღსანიშნავია ის რომ მსგავსი ტიპის პროცედურები პაციენტს აძლევს იმის საშუალებას
ზუსტად რამოდენიმე საათში ისევ დაუბრუნდეს თავის სამუშაო დიაფრაგმას. სამწუხაროდ. სორი, დაუბრუნდეს სამუშაო მაგიდას. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. მაგემშვიდობები, წარმატებებს. მადლობა თქვენ. გესურვებთ. მადლობა.